Hei, მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს ვითევზავებ ტყინულიდან. Აუცილებლად დარჩი ჩემთან ერთად, გამოიწერე არხი და დაელოდეთ ძალიან საინტერესო თევზაობას. Აბა, წავედით. Კიდევ ერთხელ გამარჯობა ყველას. Როგორც სათაურში ნახეთ, დღეს გვექნება თევზაობა ყინულიდან. Ეხლა მე და ჩემი მეგობარი ნიშო ვართ ბაზალეთის ტბაზე, რომელიც არის გადაყინული. Დაახლოებით 10 სანტიმეტრამდე არის ყინულის სისქე. Რა თქმა უნდა, მთლიან ტბაზე შეგვიძლია ჩვენ დღეს ვითევზაოთ. Პერსპექტიულ ადგილებს მოძებნით. გავაკეთებთ პატარა, ესე ვთქვათ, ლუმკებს, ეგრეთ წოდებულს, ანუ ამოვჭრით რგვალად, როგორც სტანდარტულად აკეთებენ ხოლმე სხვა ქვეყნებში, სადაც თითქმის მთელი ზამთარი ასე ყინულიდან თევზაობენ. წესი და რიგით საინტერესო თევზაობა უნდა გამოგვივიდეს. მაქვს მოზადებული პატარა ანკესი, ჩემი ხელით აწყებული, რომელსაც აუცილებლად გაჩვენებთ. ნახავთ რაზე და როგორ ვითევზავებთ. Ну, რა თქმა უნდა, მე ამ საქმის პროფესიონალი ამ ეტაპზე არ ვარ, იმიტომ რომ მთელი 30 წლის განმავლობაში პირველად მიწევს ყინულიდან თევზაობა, თუმცა პირველ რიგში იქნება ძალიან საინტერესო და გამოცდილებას მივიღებთ, რაც თავარია. სხვათა შორის ყინულზე ძალიან საინტერესო ხმები ისმის საშიში, უფრო სწორედ, ვინაიდან პირველად ვართ ესე სიღრმე შემოსული ყინულზე, ну ცოტა შიშის მონგურელი შეიძლება იყოს, მაგრამ არა უშავს. გაჩვენებთ ახლა აი პირველ ადგილს, სადაც ვითევზავებ, აი ესე ამოვჭერი. რავი, მედია კარგად ჩანს. Ну, რა თქმა უნდა, არანაირი ხელსაწყო არ გვაქვს ჩვენ იმისთვის, რომ სერიოზულად ესე ლამაზად დამოჭრეთ, როგორც რუსეთში აკეთებენ, უკრაინაში და ბევრ სხვა ქვეყნებში, სადაც ყინულიდან თევზაობენ. მაქვს მეორე ადგილი ესე ჩალებთან ახლოს გაკეთებული, მესამე ადგილი ცოტა შორს გვაქვს გაკეთებული და კიდე გვინდა რამდენიმე ვარიანტი გავაკეთოთ და ისე რომ ვთქვათ, ამოჭრათ ყინული, იმისთვის რომ სხვადასხვა ადგილებში მაქსიმალურად ვცადოთ თევზაობა. Ну, მარმიშკაზე ვითევზავებთ, რა თქმა უნდა. მოდი ხა ნელ გადავიდეთ უკვე ჩვენს აღჭურვილობასთან, გაჩვენებთ რას და როგორ გავაკეთებთ და დავიწყოთ მოკლედ თევზაობა. ესე იგი, მეგობრო, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თევზაობთ ესეთი პატარა ჩემი აწყობილი ანკესით. Ну, არ შეიძლება დავარქვა ხა ანკესი, მაგრამ ესეთი ჯოხი არის. გავაკეთე მოკლედ პირველი წვერი, რაც არის ხოლმე ანკესის, რა თქმა უნდა, არის კარბონისგან დამზადებული ეს წინა წვერი. მე დავამაგრე ესეთი ძუის გასაყრელი კონექტორი და მოვიფიქრე ჩემით რაღაც სისულელე, მაგრამ იმედია რომ კარგი თევზაობა გამოგვივა. ესეთი შამპანიურის თავები წამოვაცვი, თავსახური რაც არის და თავად ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, ძუა, რომელიც არის 0.16 მმ-იანი, ჩავამაგრე და უკვე და ესეთი პატარა ანკესი გამომივიდა, რომლის მეშვეობითაც დღეს ვითევზავებ. სატყუარას რაც შეიძლება, რა თქმა უნდა, ვითევზავებთ მარმიშკით და ეს მარმიშკა გახლავთ აი ესეთი 0.3 გრამიანი და სილიკონი მაქვს ამოცმული. Ну, კარგი იქნებოდა, რა თქმა უნდა, რომ ჭიაზე გვეთებდა და ჭია ქონოდა, თუნდაც მაგალითად ეს იქნება მოტილი, ან თუნდაც წითელი, მაგრამ სამწუხაროდ არ ქონდა. აქედან გამომდინარე, გაიყინა ეგრევე წყალი. ნახე, რამდენი ხანი არ ვიყავი და გაიყინა, რომ მოვედი ზედაპირი. ხო. ჩაუშვათ. დაახლოებით 1 მეტრი არის ამ ადგილას სიღრმე. სამხლეები მოგ შეგეძლო, საკმაოდ საინტერესო ეს ვარიანტი, რომელიც დაგვიცავს, რომ არ დავსვლდეთ. სამხლეები შეძენა თუ დაგჭირდება და რავი, საერთოდ ყინულზე თევზაობა და არა მარტო არია თევზაობით, თუ ხართ დაინტერესებული, ონლაინ მაღაზია number1fish.com-ზე შეგიძლიათ შეიძინოთ. და რა ვიცი, ვითევზაოთ, აბა ნახოთ რა გამოვა. არის დარტყმა. არის! პირველი თევზი. ზან მაგარია. ყინულიდან მეგობრებო, მარმიშკაზე ესეთი პატარა ქორჭილა. გენაცვალე, ძალიან მაგარია. უუ, პირველი თევზი. ვაგრძელებთ თევზაობას, რა თქმა უნდა, ამ ვარიანტს აუცილებლად უკან გავუშვეთ ყველა შემთხვევაში. წავიდეთ და გაიზარდოს. მოდი აქ ბიჭო, პირი მომეცი, ვაჩვენო ხალხს შენი თავი. აი ეს არის მეგობრებო, პირველი თევზი ყინულიდან.
გაუშვათ. საღო გიო, საღო ძმაო, საღო. არ უნდა დაბრუნდება, ხედა? ჩადი, შენიერი. აუ. გავაგზელოთ, გავაგზელოთ, ნახოთ რა გამოვა. აუ. არის დარტყა? არის დარტყა? მეორე ქორჭილა. მეორე ქორჭილა დავიჭირეთ მეგობრებო, ისე ვიგივე ზომის. აი ესეთი პატარა ვარიანტი. შვენიერია, მოკლედ იდეალურად მიმდინარეობს დღევანდელი დღე, დღევანდელი თევზაობა და ფიქრობ ძალიან მაგარი გაგრძელება უნდა ქონდეს. Ну, შედარებით დიდი ზომებიც გვინდა, ეს რა თქმა უნდა პატარა, მაგრამ მარმიშინგით თევზაობს და აქედან გამომდინარე შედარებით პატარა ზომები მონდის, მაგრამ იმედია უფრო დიდებიც იქნება. ორი თევზი უკვე არის ჩვენს არსენალში. ჩვენი შედეგი, შვენიერი. აუ რა кайფი აქვს. მაგარია ძა. აჰ, მოკლედ მეგობრებო, ძველ ადგილას, სადაც ორი თევზი დავიჭირეთ, აღარ ურტყავს. ამიტომ მოდი შევიცვალოთ ადგილი. ნახოთ სხვა ადგილას როგორი ჩარტყები იქნება, საერთოდ დიაქტივირებს თუ არა. Ну, ამ ადგილას დაახლოებით 92 მეტრი არის სიღრმე წყლის. და მოდი გადავიდეთ ახლა. А, ცოტა მოშორებით, აი ამ ადგილას. და ნახოთ აქ რა გამოვა. ძალიან საინტერესოა ყინულიდან თევზაობა, რა თქმა უნდა. პატარა ანიმაციები გავუკეთოთ. ну, რა თქმა უნდა, ხა ისეთი აქტიური არ არის, ზოგადად ქორჭილა. ну, ზამთარში ისედაც პასიურობს ხოლმე ყინულის გარეშეც. როცა საკმაოდ უკვე აცივდება ხოლმე და ну, დღეს უკვე ორი თევზი კი დავიჭირეთ. ეს ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი შედეგია. ну, თან პირველი თევზაობა არის ყინულზე. იშვიათად, რომ ზამთარში ესე გაიყინოს ხოლმე ეს ადგილები, ამიტომ წელს გაგვიმართლა, მოგვეცა საშუალება, რომ ყინულზე ვითევზაოთ. კიდე გვინდა, რა თქმა უნდა, თევზის დაჭირა. მაგრამ ჯერჯერობით არ ჩანს. ახლა კიდევ ვფიქრობ, რომ გადავიდეთ ცოტა მოშორებით. კამიშების מחლობლად კიდევ ამოვჭრათ რამდენიმე ადგილი. და იქითაც ვეცადოთ. ну, ამ ადგილებს თავისთავად შევინარჩუნეთ, გადავალთ და ნახოთ იქით თუ რაიმე მოხერხდა, თუ იქით არ ქონდა ჩარტყმები, მე ისევ აქეთ ადგილს დაუბრუნდებით და ისევ აქვცდით ძველ ადგილას, რადგანაც აქ მე სიჩუმე დაისადგურებს და შესაძლებელია უფრო მეტად ამოძრავდეს თევზი ამ ადგილებში. ну, რა თქმა უნდა, ნაკლები გამოცდილება გვაქვს და ზუსტად არ ვიცით, როგორ და რანაირად ხდება ძველსა და ახალ ამოჭრილებს შორის აქტიურობა. შეიძლება რეალურად ჩვენი ხმაური და ჩვენი საუბარი ხარ, როდესაც მე თქვენ გესაუბრებით, თევს აფრთხობს. ну, ამას თავისთავად გამოცდილება ჭირდება, რომელიც სამწუხაროდ არ გვაქვს. იმედი მაქვს, რომ ცოტა ხანი კიდევ შენარჩუნდება, ერთი ორი კვირა რომ ამოვიდეთ ისევ ვითევზაოდავთ, სადო თევზაობა ყინულზე. თუ იქნება ამის შესაძლებლობა, აუცილებლად შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. სიახლეა და სიახლე ყოველთვის საინტერესოა, იმიტომ რომ ამ დროს რეალურად აკეთებ ექსპერიმენტებს და ამ ექსპერიმენტების შედეგად ალბათ შედეგსაც რა თქმა უნდა მივიღებთ. არის დარტყმა. ჰეჰე. არის. შემდეგი ქორჭილა დავიჭირეთ მეგობრებო. აი ესეთი კიდევ პატარა ზომის მესამე ქორჭილა. აი არის. შენერი. აუშვათ ესეც რა თქმა უნდა. ეს. ჩაუ. წავიდა. გასკროლა. გავაგზელეთ. ძაღლებიც მოვიდნენ სამეგობროში. აა, არის დარტყმა. არის დარტყმა, შვენიერი. ესე იგი ძაღლები შენი ძაღლნიები მომტანი არიან შედეგი. ესეთი ქორჭილა შემდეგი. აუშვათ. არის? ვაშენ გენაცვალე, ლეთა. ერთსაც ვაჩვენოთ. დავაი. მოკლედ მეგობრებო, კიდე ერთი თევზი დავიჭირე. აი ესე. ქორჭილა! ყინულიდან ქორჭილა. შვენიერი. წავიდეთ. მეორეთვის მეხუთე გიო, არა? მეხუთე, კი, მეხუთია დღეს. გაუშვათ ეს თევზი აუცილებლად. აი ესეთი სისქი აქვს ჩვენს ყინულს, საკმაოდ სქელია და
Ავი, ამის ჩატეხი შანსი არ არის. გამოდიცხული ეს ჩატყვის. მე იწება რომ ჩატყდეს ყოველ შემთხვევაში. გაუშოთ ეს ქორჭილა. აი ეს, წავითა. და რა თქმა უნდა, გავაგზავნოთ თევზაობა. არის, მოდი აქ. შემდეგი ქორჭილა. კიდევ ერთი. რა თქმა უნდა, ისევ მარმიშკაზე. უკვე მეექვსე თევზია, მეგობრებო. Ну, раткма უნდა არ არის გასაკუთრებული ზომები, მაგრამ ყინული და თევზაობისთვის მშვენიერია. ნამოვლე. კატერი. არის, მოდი აქ. და, იგია. შემდეგი ქორჭილა. მე7. ოპ. ადის მაუკი. იგარი ხარ. არი დარტყმა? აჰა. კიდე ერთი ქორჭილა. ესეც მერვე. ეს ტი ვარიანტი, შვენიერი. მოკლედ მეგობრებო, აბა როგორ ხართ? შვენიერი თევზაობა გამოგვივიდა. ვფიქრობ რომ ძალიან მოგეწონათ, იმიტომ რომ მე ძალიან ვისიამოვნე დღევანდელი თევზაობით. ყინულზე პირველად ვითევზავეთ, ფიქრობ რომ საინტერესოს გამოვიდა, შედეგიანიც გამოვიდა. როგორც კადრებში ნახეთ, 8 თევზი დავიჭირე, 8 პატარა ქორჭილა, ესეთ პატარა მარმიშკაზე და პატარა სატყუარაზე. რა თქმა უნდა, ჩემი ხელნაკეთი ჯოხი გამომადგა, რაც თავარია, შედეგი იყო და ძალიან კარგი დრო ვატარეთ. ამინდი ძალიან მაგარი დაგვემთხვა. საერთო ჯამში იყო დადებითი და ადრენალინით ახსავსე დღე. იმიტომ რომ ყინულზე, როდესაც მზიანათებს ეს ხმები, რომელიც მოგახსენეთ და იბზარება ყინული, ძალიან ესე რა თქვა, ადრენალინს იწევს, იმიტომ რომ ასე თუ ისე მაინც გეშინია, რომ არ ჩავარდე, თუმცა ყინულის ზომა და ესე რა თქვა, სისქე საკმაოდ დიდი იყო. მეგობრებო, თქვენ თა რა თქმა უნდა მაქვს კიდე ერთი თხონა, ვისაც ჯერ კიდე არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწერეთ, იქვე ზარისღილაკიც მონიშნეთ, რომ არ გამოტოვოთ საინტერესო ვიდეოები. თუ დღევანდელი ვიდეო თქვენთვის სასარგებლო იყო, გთხოვთ რომ დალაიქოთ. დღეს სულ ეს იყო, გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. იმედი მაქვს რომ კიდევ მალე გავალ და კიდევ შემოგთავაზებთ ასეთ საინტერესო და შედეგიან თევზაობას. აბა, წავედით. აბა. წავედით სახში, წავედით.